შინდიში გმირულად დაღუპულ ქართველ ჯარისკაცებზე ფილმის გადასაღებად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 81384 ლარი გამოიყოფა. ცნობილი ბრიტანული გამოცემა The Guardian ქართველი მზარეულის თიკო ტუსკაძის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს. ოსკაროსანი მსახიობი კომპანია ტრიუმფის სახე გახდა. 56 წლის ჯულიანა მური ქალის თეთრეულის რეკლამისთვის გადაიღეს. სამუშაო კვირის აქტიური დასაწყისით 11 სექტემბერი ორშაბათი დღე და მეტი ქალი პოლიტიკაში არაერთხელ გვიხსენებია ქალების ნარატივით 10 ქალი პოლიტიკოსი, რომლებიც მარტივად ათავსებენ სილამაზეს, ნიჭს და ძლიერ ხასიათს კარიერული წინსვლისთვის. გავიცნოთ რამდენიმე მათგანი. მარა კარპანია 40 წლის მარა, იტალიელი პოლიტიკოსი, ყოფილი მოდელი და ტელეწამყვანია. ის 2006 წელს იტალიის დეპუტატთა პალატაში აირჩიეს პარტიიდან წინ იტალია. 2008 წლის 8 მაისს კი სილვიო ბერლუსკონის მინისტრთა კაბინეტის წევრი გახდა. დაუჯახებული მარას კარიერა 2004 წელს დაიწყო და სახელი ქალთა უფლებების დაცვით გაითქვა. 2008 წელს სწორედ მისი ინიციატივით გავიდა კანონპროექტი პარლამენტში, რომლის მიხედვითაც პროსტიტუცია დანაშაულად ითვლება. მისი მეტსახელი ლამაზი მარა გახლავთ. შემდეგი პოლიტიკოსი და აქტიური ქალი კარმენ კასი, ესტონელი სუპერმოდელი, მსახიობი და პოლიტიკოსია. ის პარტია რესპუბლიკას წევრი და 2000 წელს ევროპარლამენტში წევრობის კანდიდატი გახლდათ. 2004 წელს კარმენი ესტონეთის მოჭადრაკეთა კავშირის პრეზიდენტად აირჩიეს. თვლის რომ ბავშვები აუცილებლად უნდა დაკავდნენ ჭადრაკით და პოპულარიზაციისთვის ძალას არ ზოგავს. ხელი შეუწყო ტალინში ჩატარებულიყო ჭადრაკის ოლიმპიადაც. კარმენი ამ თანამდებობას 2011 წლამდე იკავებდა, ამჟამად კი ისევ რჩება ჭადრაკის კავშირის წევრად. სეტრი და გიგა ის ლამაზი და პოპულარული პოლიტიკოსია ლიბანში. სეტრი და პოლიტიკაში 1994 წელს მოხვდა, როდესაც ლიბანში პარტიები დაიშალა. მისი მეუღლე დააპატიმრეს, ის 11 წელი იბრძოდა მეუღლის გასათავისუფლებლად, რასაც თან ახლდა პოლიტიკური დევნა და დაშინებაც. გამარჯვებას საბოლოოდ 2005 წელს მიაღწია. გავიცნოთ დედოფალი რანიაც, რანია ალ-აბდულა, იორდანიის მეფის აბდულა მეორეს მეუღლე გახლავთ. 1995 წელს რანიამ არასამთავრობო ორგანიზაცია შექმნა, რომლის ფარგლებშიც დედოფალი დღემდე ეხმარება ქალებს ქვეყნის ეკონომიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის მისაღებად. რანიამ ხარს უჭერს ქალთა უფლებების დაცვას, დაიწყო ფართომასშტაბიანი კამპანია ბავშვთა ძალადობის წინააღმდეგ, დააარსა პირველი ცენტრი, სადაც მსხვერპლის რეაბილიტაცია და საზოგადოებაში რესოციალიზაცია ხდება. ქალების ნარატივით გავაგრძელებთ აქტიური ქალების გაცნობას ბუნებრივია. მანამდე გავიგოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობა და რამდენიმე წამში საქართველოში მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ. მორიგი სამუშაო კვირის საწყისი და სტუმრები ქალების ნარატივით. ნინო სობელიანი, პიპიპი ცენტრის დამფუძნებელი და მარიშა რაშიძე, საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. გამართულად ვიწყებთ უკვე საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე საუბარს. შინდიში გმირულად დაღუპულ ქართულ ჯარისკაცებზე ფილმის გადასაღებად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 81384 ლარი გამოიყოფა 2008 წლის აგვისტოში. რუსეთ-საქართველოს ომის პერიოდში სოფელ შინდიში გმირულად დაღუპულ 17 ქართულ ჯარისკაცზე ფილმის შინდისის გადაღებისთვის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან, როგორც უკვე აღნიშნე, გამოიყოფა თანხა. ამის მიზნით მთავრობის სარეზერვო ფონდიდან საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო 81384 ლარს მიიღებს. მთავრობის განკარგულება, რომელიც ფილმის გადაღებისთვის თანხის გამოყოფას ითვალისწინებს, უკვე გამოქვეყნდა საკანონმდებლო მაცნეში. შინდისის გმირების შესახებ ფილმს რეჟისორი დიტო ცინცაძე იღებს. ირაკლი სოლომონაშვილის სცენარს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში რეალურად მომხდარი ამბავი უდევს საფუძვლად. ფილმის პროდიუსერია ედმონდ მინაშვილი. არსებული ინფორმაციით მთავარი გმირის როლს მერაბ ნინიძე შეასრულებს. მსახიობი კოტე თოლორაია გარდაიცვალა. ალბათ ქართულმა საზოგადოებამ შეიტყო ეს სამწუხარო ამბავი. ეს თემა არ გახლავთ და არ ჩდება პირდაპირ ჩვენს ფორმატში ქალების ნარატივი, თუმცა როგორც პროფესიონალმა მსახიობმა მსურს აღნიშნო, რომ კოტე თოლორაია მსახიობთა იმ გილდიის წარმომადგენელია, რომელთაც მთელი ეპოქა შექმნეს ქართულ კინემატოგრაფიაში და თეატრში. არ დაგიმალავთ, ეს ამბავი მომაკლდა შესაბამის და პროფილურ გადაცემებში სხვა არხებზე. TV პირველის და ჩვენი გუნდის სახელით უთან აგრძნობთ ბატონი კოტე თოლორაიას ოჯახს და სამეკობროს. გადავინაცვლოთ უკვე ხორვატიაში უკვე 25 წელი ტარდება ერთწუთიანი ფილმების ფესტივალი. წელს ფესტივალის ოქროს მედლის მფლობელი 26 წლის ქართველი რეჟისორი ელენე სებისკვერაძე გახდა ანიმაციური ფილმით პატარა ხოჭო. კონკურსის ფარგლებში 450 სხვადასხვა ქვეყნის საკონკურსო ნამუშევრიდან 60 ფილმი შეირჩა, რომელთაგან ქართველი რეჟისორის ნამუშევარი საუკეთესოდ აღიარეს. ფესტივალი 7 სექტემბერს დაიწყო და დასრულდა კიდეც. განათლებით არქიტექტორი ელენე სებისკვერაძე 3 წელია უკვე რაც ანიმაციაში მუშაობს. ამ ფესტივალზე ის ორგანიზატორებმა მიიწვიეს. ელენეს ფილმის რეჟისორი და სცენარისტი გახლავთ,
ასე რომ წარმატებები მას აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე მომდევნო აქტივობებს მის ხარჯზე. ცნობილი ბრიტანული გამოცემა The Guardian-ი ქართველი მზარეულის თიკო ტუსკაძის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს. სტატიაში საუბარია მზარეულის ისტორიაზე. თიკო ქართული სამზარეულოს წარსადგენად ლონდონში წავიდა, სადაც რესტორანი პატარა საქართველო გახსნა. თავდაპირველად მან სახელი ნიგელა ლოვსონის სახელობის ფესტივალზე გაითქვა, სადაც წარდგენილი ჰქონდა ბავშვობის საყვარელი საჭმელი, მამი და ნანას ხაჭაპური. The Guardian-ი საკუთარ ემოციებზე წერს ქართული სამზარეულოს დაგემოვნებისას, სხვა შორის სტატიაში ნათქვამია, რომ ხაჭაპური ოქროს შუალედია პიცასა და ყველის ტოსტს შორის. ტუსკაძემ საკუთარი წიგნიც გამოსცა, რომელსაც სუფრა ჰქვია, წიგნში თავმოყრილია მისი ბავშვობის რეცეპტები, ისტორიები ოჯახის შესახებ და ფოტოები. სასაცილოა ის, რომ ჩვენ ისეთ უბანში ვცხოვრობთ, სადაც მეზობლებს ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა აქვს. ერთმანეთის სახლებში თავისუფლად დადიან და ხშირად ერთად ვახშმობენ. ეს ყოველთვის ბავშვობას მახსენებს. ჩემმა მეგობარმა, რომელიც აგრეთვე ლონდონში ცხოვრობს, ერთხელ მითხრა, რომ იგი თავის მეზობლებს არ იცნობს, მაგრამ როდესაც ჩვენთან მოდის, თავს ისე გრძნობს, თითქოს საქართველოში იყოს, აღნიშნავს ტუსკაძე The Guardian-თან. 22 წლის ტოპ მოდელი და ვიქტორია სიკრეტის ანგელოზე ჯიჯი ჰადიდი ყოველთვის თაყვანისმცემლების ყურადღების ცენტრშია და მეთანხმებით ამჯერად ინსტაგრამზე გამოქვეყნებული მისი ერთ-ერთი ფოტო ქართველებისთვის გახდა საინტერესო, რადგან ჯიჯის დიზაინერ თამუნა ინგოროყვა შემოდგომის კოლექციიდან თეთრი კომბინეზონი აცვია. თამუნა ინგოროყვა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გემოვნებიანი დიზაინერია. მის კოლექციები ყოველთვის კეთილშობილური ქალური სტილით გამოირჩევა. ამაშიც დამეთანხმებით, იგი არა მარტო საღამოს დახვეწილ კაბებს ქმნის, არამედ ყოველდღიურ სამოსზეც მუშაობს. ცოტა ხნის წინ თამუნა ინგოროყვას კაბაში გამოჩნდა ჰოლანდიელი მოდელი, ასევე დოუცენ კრუსი, ხოლო ივლისში ინგოროყვას კაბა საკუთარი ქორწილისთვის შეერჩია ლიტვური წარმოშობის ცნობილმა ფოტომოდელმა ედიტა ვილკევიჩუტემ. მაშა ასე კიდევ მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ყველაზე გემოვნებიანი იაპონელებისა თუ ტურისტების თავშეყრის ადგილი და ქუჩა, სადაც მსოფლიოში ყველაზე ორიგინალური შენობებია აღმართული. შოპინგის მოყვარულებისთვის 64, მოდის მიმდევრებისთვის კი პოდიუმი ტოკიოში. იმოტე სანდოს ქუჩაზე ინაცვლებს. დეტალები ყველაზე გლამურული უბნის შესახებ ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. მოდური ადამიანები ტოკიოში სწორედ ამ ქუჩაზე ომოტე სანდოზე იკრიბებიან. აქ გაცილებით უფრო მეტ უცხოელ ვიზიტორს შეხვდებით, ვიდრე თავად იაპონელს. ომოტე სანდო ეს ტოკიოს დასავლეთით მდებარე უძველესისა და თანამედროვე კულტურულ-ტექნოლოგიური ელემენტების სინთეზით შექმნილი რაიონია, რომელიც მსოფლიოში ცნობილი თითქმის ყველა წამყვანი დიზაინერის მაღაზიას, 6 დიდ სავაჭრო ცენტრს, ძვირადღირებულ მანქანებსა და მოდის მოყვარულებს აერთიანებს. თუმცა მიუხედავად ამისა, ქუჩის განსაკუთრებულობა არა თავად ბრენდებში, არამედ მათი მაღაზიის უნიკალურ და ორიგინალურ არქიტექტურაშია. ამიტომაც ტოკიოში შოპინგი რომ ხელოვნებასთანაა გაიგივებული, ყველაზე კარგად სწორედ ამ ქუჩაზე იგრძნობა, სადაც ერთმანეთში არეული თანამედროვე და ვინტაჟური სტილი, ხოლო მაღალი მოდის ტანისამოსის გარდა აქ ასევე იაპონელ დიზაინერებსაც შეხვდებით, რომლებიც ტრადიციულ კიმონოებთან ერთად მსოფლიოში ყველაზე უცნაურ აქსესუარებს ამზადებენ. ომოტე სანდოზე ორიგინალურ შენობებს შორის სახელდება ჰუგო ბოსის მაღაზია, რომელიც 8 სართულს აერთიანებს და ვიზუალურად ქვიშის საათის ფორმა აქვს. ასევე ცნობილია დიორის შენობაც თავისი უზარმაზარი გამჭვირვალე მინებითა და დახვეწილი ინფრასტრუქტურით. გარდა ამისა შეხვდებით ვალენტინოს, პრადას, ლუი ვიტონის, სენტ ლორანისა და კიდევ არაერთი დიზაინერის გიგანტურ შენობას, რომლებიც შოპინგის მოყვარულებისათვის ნამდვილი სამოთხეა. თუმცა ასტრონომიული ფასების მიუხედავად ტოკიოს ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული უბანი ნამდვილად ის ადგილია, სადაც ოცნება ფრთებს ისხავს და რომელიც ერთხელ მაინც უნდა ნახო, რომ სიცოცხლე უკეთესად შეიგრძნო. სახლში ჩამოსულმა კი უფრო მეტი გააკეთა იმისათვის, რომ ტოკიოში კიდევ ერთხელ დაბრუნდე. მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. 15 სექტემბერს კი თბილისში გლობალური ბიზნეს ფორუმი 2017 გაიმართება თემაზე 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში. ფორუმი საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით ჩატარდება და უმასპინძლებს 200-ზე მეტ ქართველ და უცხოელ დელეგატს. თემაზე სასაუბროდ საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი მარი შარაშიძე გვესტუმრა. მარი, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის ამ აქტიურ სამუშაო სამზადის პროცესში. შეიძლება ასე ითქვას. მადლობა გვანცა, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. რას ემსახურება აღნიშნული ფორუმი?
ფორუმი და რა მოლოდინები გაქვთ პირველ რიგში განვიხილოთ ეს მე. ფორუმი არის გლობალური. მოლოდინი გვაქვს ის, რომ უკვე ვიცით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 16 ქვეყანა ერთვება, რაც პირველი ფორუმისთვის საკმაოდ კარგი არის. მასშტაბურია, გვეყოლება სპიკერები 8 სხვადასხვა ქვეყნიდან. 200-ზე მეტი ქართველი და უცხოელი დელეგატი, როგორც უკვე აღნიშნე. ვინ იქნებიან მომხსენებლები გლობალურ ბიზნეს ფორუმზე? მომხსენებლები იქნებიან როგორც ქართველები, ასევე უცხოელები, თუმცა ძირითადად იქნებიან უცხოელები. ქართველი მომხსენებლებიდან იქნება ქეთევან ბოჭორიშვილი, იქნება სიტყვით პირველ ნაწილში მთავრობა, რომელიც საქართველოს წარადგენენ და შემდეგ უკვე უცხოელები შემოგვიერთდებიან. დიახ. ანუ ერთი ნაწილი იქნება ის, რომ საქართველოს საინვესტიციო გარემო გავაცნოთ მაქსიმალურად, რაც მიმზიდველია, ყველაფერი მოვასმენინოთ და ვანახოთ უცხოელებს და მეორე იქნება ის, რომ მათი გამოცდილება გლობალური ჩამოვიტანოთ ჩვენი ქართველი ბიზნესში მოღვაწე ქალბატონებისთვის, თუმცა არა მხოლოდ ქალბატონებისთვის დასწრება. ეს კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ეს კომუნიკაცია რო შედგება, ერთგვარი ჰაბია შეიძლება ასე ითქვას. მომხსენებელთა ჩამონათვალში იქნება ჩინეთიდან მოწვეული სტუმარი, ჯესიკა ლამი. ჩინეთზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ. მარია აუცილებლად თანაც ვრცლად, რომელიც Forbes-ის სიაშიც გვხვდება. როგორც ვიცი, ტექნოლოგიების კუთხით. კი ბატონო, როგორი იყო მოლაპარაკების პროცესი და საინტერესოა თანხმობა და რეაქცია უცხოელების ის რამ ნეტვორკინგის, ანუ საერთაშორისო კავშირების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩვენ დროში, განსაკუთრებით ბიზნესში. ჩვენ ამ მთელ პროცესში დაგვეხმარა სწორედ ეს ქსელების წევრობა, რისი წევრიც არის საქმიან ქალთა გაერთიანება, ასევე პირადი კავშირები, რომლებიც ჩვენ სხვადასხვა ქალბატონებმა სხვადასხვა ქვეყანაში ჩვენით ავაშენეთ. ანუ ჯესიკა ის შემთხვევა, როდესაც ჩინეთი ჩემი იქ მოღვაწეობა მოღვაწეობა. დიახ, მაშინ გავიცანი ჯესიკა, მაშინ მე საშუალება მომეცა ჯესიკას დაარსების სტარტაპის დაარსების დღიდან დღემდე მენახა რას დანახა მან, როგორც პიროვნებამ, ქალბატონმა, ასევე მისმა ბიზნესმა და 500%-იანი ზრდა ერთ წელიწადში სტარტაპისთვის, ისე რომ Apple-მა შენი პროდუქტი მთელი ჩინეთის მასშტაბით ყველა მაღაზიაში მოწვევით დადოს, ეს ძალიან დიდი მიღწევა არის. აბსოლუტურად გეთანხმებით. მას თქვენ დაუკავშირდით პირადად და კომუნიკაციის ხარჯზე. თუმცა ეს არ იყო მეორე მხარეა ის, რომ ჩვენთანაც ძალიან მნიშვნელოვანია ჰაერის დაბინძურება, იმდენად ახალი ამ თემა არის და ძალიან მნიშვნელოვანი, დიახ, აქტუალური. ვფიქრობ ეს ძალიან საინტერესო ეს მეჩი იყო, რომ ჯესიკა არა მხოლოდ როგორც ქალბატონების მხარდამჭერი, არამედ როგორც იმ პროდუქტის შემქმნელი, რომელიც საქართველოსაც ჭირდება შეიძლება. რა შექმნით? რა პროდუქტი შექმნით თქვენ 4 წლის განმავლობაში ჩინეთში? საინტერესოა სწორედ თქვენი გამოცდილება, იმიტომ რომ სწორედ ქალთა ორგანიზაციაში მუშაობდით, როგორც ვიცი, სწორედ ქალთა გაძლიერების კუთხით, რამდენად აქტიურები არიან ჩინელი ქალები? ჩინეთმა თავისი ცოტა ჩაკეტილი ეკონომიკით, უცხოელი პროფესიონალები, რომლებიც იქ ცხოვრობენ და მუშაობენ, უფრო მეტად დაახლოვა ერთმანეთს. ის, რომ ძალიან ბევრი სირთულე გაქვს ყოველდღიურ მუშაობაში და განსაკუთრებით საქმის კეთებაში, მეტად გაახლოვებს უცხოელებთან. ანუ იმდენად დიდი საჭიროება და მოთხოვნა აღმოჩნდა, რომ იყო ინფორმაციის გაცვლის, ერთმანეთის დახმარების. აი ამის საფუძველზე რამოდენიმე ადამიანმა შევქმნით პეკინის ქალთა ქსელი. დავიწყეთ ჩვეულებრივი შეკრებებით, ამაზე საუბრით და 2 წლის განმავლობაში 2500 წევრი არის უკვე. უკვე 2500 წევრია გაერთიანებული. დიახ. და ახლა მოქმედია, აგრძელებს მუშაობას. მოქმედია კი, ეს არის ძალიან მოქნილი ორგანიზაცია. შენ თუ ხარ დღეს იქ და შენ რაღაც დროს მზად ხარ დაუთმო ამ საქმეს, შენ შეგიძლია ძალიან მარტივად გახდე მის წევრი და აქტიური როლიც აიღო. რამდენი ადამიანი იყავით საწყის ეტაპზე ორგანიზატორი მაგრამ? 12 ადამიანი. სხვადასხვა ქვეყნიდან. დიახ, სხვადასხვა. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ალბათ დაბრუნდებით კიდევ ჩინეთში და მოიკითხავთ შედეგებს, რაც თქვენ ხდება იქ. დიახ, აქტიურად ვარ ხალხი. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე გასაკეთებელი. როგორ უნდა გავხდეთ საერთაშორისო ქსელის წევრი, ასე დავარქვათ და როგორ უნდა მოხვდეთ ფორუმზე? წევრობა ყველასთვის ხელმისაწვდომია, ანუ ორგანიზაცია 2 წელია უკვე არსებობს, თუმცა ეს ფორუმი არის პირველი დიდი პროექტი, რასაც ხელი მოკიდა გაერთიანებამ. წევრობისთვის არ არის დიდი მოთხოვნები,
ძალიან მარტივად შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ქართულ ორგანიზაციებს და არა მხოლოდ ქართულს. ხოლო ფორუმზე მონაწილეობა. ფორუმზე მონაწილეობა შეუძლიათ წარმატებულ სტარტაპებსაც და მათთვის შეღავათიანი ნახევარი ფასი არის, ამასაც ვითვალისწინებთ. ბიზნესებს, მთავრობის წარმომადგენლებსაც, უცხოელებსაც, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს ინტერესი, ერთი რომ დამყაროს ბიზნეს კომუნიკაცია, ახალი პარტნიორობა ადგილობრივი და 16 სხვადასხვა ქვეყანასთან, ასევე მათი ძალიან მნიშვნელოვანია რომ დიახ ისინი უჭერდნენ მხარს ქალების ძალიან მნიშვნელოვანია აბსოლუტურად გითხრებით აქტიურობა როგორია მაგრამ საინტერესოა რამდენად აქტიურობენ ამსრე საზოგადოება უკვე არის თუ არა ადგილები იმიტომ რომ უკვე გვიახლოვდება ფორუმის თარიღი 15 სექტემბერი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო რამდენად აქტიურობენ აქტიურობენ იცით რა საქართველოში უფრო იყო სირთულებთან დაკავშირებული იმიტომ რომ აი ეს თემა მარტო ქალი ერთი სიტყვა ცვლის მთლიანად ფორუმის ხასიათს ანუ მეტად ეჭვის თვალით უყურებენ უბრალოდ ეშინიათ აი კიდევ გავართ ამ პრობლემის წინ ესე იგი გარკვეულწილად კი მაგრამ უკვე იმდენად დიდია ჩვენი მხარდამჭერები ჩვენი პარტნიორები უკვე ეს თამამად გაძლევს იმის თქმის საშუალებას რომ იცით აი ეს არის ჩვენი მხარდამჭერი ეს მხოლოდ ქალს არ უჭერს ეს ყველასთვის და ქალების ნარატივის პლატფორმაც სწორედ ამისთვისაა შექმნილი და კიდევ უფრო ხმამაღლა და შეიძლება ითქვას აქტიურად ვისაუბრებთ ამ თემებთან დაკავშირებით ორგანიზაცია საქმიან ქალთა გაერთიანება მოვედით უკვე აქ რამდენი ხანია რაც არსებობს და რა პროექტებითაა დახუნძლული ამდენი ხნის განმავლობაში 2 წლის წინ დაარსდა მისი დამფუძნებელი ეკატერინე მაისურაძე თვითონ გახლავთ ის ქალბატონი რომელიც 12 წლის განმავლობაში არის აქტიურად ბიზნესში და არა მხოლოდ ადგილ საქართველოში არამედ გლობალურად ის ძალიან ბევრ ფორუმს კონფერენციას ესწრება და უამრავი საერთაშორისო ქსელის წევრი არის ქალების მიმართულებითაც ამიტომ პროექტის იდეა, ამ ფორუმის იდეა იყო ის, რომ საქართველოში, როდესაც ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის, ბევრი ასოციაცია, ბევრი კარგი რაღაცები კეთდება, უბრალოდ ეს ერთიან სახეს არ ატარებს, ანუ არ არის ინფორმაცია ყველასთვის, დიახ, მასშტაბური არ არის. და თუ გინდა გლობალურ საქმეზე გახვიდე და ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან მიიღო მასშტაბურად სარგებელი, ამიტომ შენ გჭირდება, რომ შენი ქვეყანა რაც შეიძლება მალე გაერთიანო. ამიტომ იდეა ეს იყო. კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კონდეს საერთაშორისო კონტაქტები თუ გინდა რომ შენი ბიზნესი თუნდაც გახდა ეს გლობალური გაიტანო ექსპორტზე ეს არ კმარა მხოლოდ ქართული ადგილობრივი რა იქნება თქვენი გაერთიანების მორიგი ნაბიჯი მაგრამ მორიგი ნაბიჯი იქნება ის რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესი მოვიწიოთ რომ გაერთიანდნენ ჩვენთან იმიტომ რომ პირველი ნაბიჯი რომ გავხდეთ მასშტაბურები ადგილზე შემდგომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს საერთაშორისო მხარდამჭერების და პარტნიორების იმიტომ რომ როგორც ახლა ფორუმის ორგანიზებაში გვეხმარებიან ისე მეტად უფრო თვითონ ფორუმზე მუშაობის პროცესში ძალიან ბევრი შემოვიამხანაგეთ ბევრი ასეთი ორგანიზაცია დიახ ამიტომ ძალიან თამამად და იმედიანად ვართ. მორიგ ნაბიჯებზეც თამამად ფიქრობთ, ბუნებრივია. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, როდის და სად გაიმართება ფორუმი, აინტერესებს მაყურებელს დარწმუნებული ვარ და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფორუმი და გახდება თუ არა ყოველწლიური ესეც მნიშვნელოვანი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ უნდა გახდეს ტრადიციული მაგრამ. ფორუმი იქნება 15 სექტემბერს სასტუმრო ბილტმორში, დილის 9 საათზე დაიწყება რეგისტრაცია, საღამოს 7 საათამდე არის საქმიანი ნაწილი, ხოლო საღამოს იქნება გალავახშამი. მეორე დღესაც გაქვთ. მეორე დღეს არის უცხოელი დელეგატებისთვის ტურები, გასვლითი ტურები, რომ მაქსიმალურად გავასინჯოთ და ვაჩვენოთ ის, რაც აქედან უნდა წაიღო, მაგალითად ღვინო, რაც ძალიან გვინდა რა, უკვე ჩასმული არის ამ ეს ის ნაწილია, რომლის გარეშეც ვერ ძალიან დიდი მადლობა მარი მობრძანებისთვის და საინტერესო ფორუმის შედეგებსაც აუცილებლად განვიხილავთ უკვე ქალების ნარატივის სერიალში დარწმუნებული ვარ ამაში. მარი შარაშიძე, საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი სტუმრობდა. გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც კვლავ დაველოდებით ჩვენ სერიალში, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ამ კონკრეტულ მიმართულებაში მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და საინტერესო სტუმართან ერთად მორიგ საინტერესო თემებზე სასაუბროთ დაგვალთით.
ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებულ მოვლენებს გადავხედოთ. ჯენეტ ჯექსონი ჰიუსტონში, ტექსასის შტატში, სადაც რამდენიმე დღის წინ წყალდიდობა მოხდა, კონცერტს გამართავს. მომღერალი იმ დროებით საცხოვრებლებსაც მოინახულებს, სადაც დაზარალებულები სტიქიის შემდეგ ცხოვრობენ. ამჟამად ლუიზიანაში ვმართავ რეპეტიციებს და ვაპირებ, რომ ჩემი პირველი ტურნე ჰიუსტონით დავიწყო. ბევრს აინტერესებს, გამოვალ თუ არა ტექსასში. დიახ, კონცერტი შედგება, მანამდე კი ჩვენ იმ ადგილებს ვესტუმრებით, სადაც ამჟამად წყალდიდობისგან დაზარალებულები ცხოვრობენ, განაცხადა ჯენეტმა თავის მიმართვაში. ჩვენ გვინდა, რომ ამ ადამიანებისთვის რამე განსაკუთრებული გავაკეთოთ. გელოდებით ყველას და ამატა მან. ცნობილი პროდიუსერი რაიან მერფი სერვის Netflix-ისთვის დრამატულ სერიალს Richie-ს გადაიღებს, რომელიც საკულტო ფილმის ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა გაგრძელება იქნება. პროექტი 2 სეზონისგან და 18 ეპიზოდისგან იქნება შემდგარი და მასში უფროსი მედის მილდრედ რეჩედის ისტორია გაგრძელდება, რომელიც 1975 წლის ფილმში ლუიზა ფლეტჩერმა განასახიერა. ამჯერად კი ცნობილი ხდება, რომ ახალ ნამუშევარში მთავარ როლს სარა პოლსონი შეასრულებს. გადაღებები კი 2018 წლის შუა ნაწილში დაიწყება ველოდებით მოუთმენლად ფილმის ეკრანიზაციას. ნიუ-იორკის მოდის კვირაულზე ჰიჯაბის ტარების ტენდენცია იკიდებს ფეხს, როგორც გარდიანი წერს, მოდის ინდუსტრია პოლიტიკურ მიმართულებას იღებს და ფერადი ჰიჯაბების საშუალებით მუსლიმური კულტურისა და სტილის ჩვენებას ცდილობს. პირველად ისტორიაში ნიუ-იორკის მოდის კვირაულის პოდიუმზე ყველა მოდელი მუსლიმური სამოსითა და ჰიჯაბით გამოვიდა. სანახაობის შეფასება თავად შეგიძლიათ. 56 წლის ჯულიანა მური ქალის თეთრეულის რეკლამისთვის გადაიღეს. ოსკაროსანი მსახიობი კომპანია ტრიუმფის სახე გახდა. კოლექციის პრეზენტაცია 2017 წლის ნოემბერშია დაგეგმილი. ფოტოსესიას კი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ფეშენ ფოტოგრაფი რანკინი უძღვება. ტრიუმფის ახალი კოლექცია ჩემი სტილის ზუსტი ანარეკლია. ეს თეთრეული ერთდროულად ელეგანტური და თანამედროვეა. ამ საცვლებში თავს ძალიან ლამაზად უგრძნობს აღნიშნა ჯულიანა მურმა. დისნეის ანიმაციური ფილმის მოტივებზე დამზადებული მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი გაყიდვაში ჩაეშვა. არც მეტი და არც ნაკლები მინი მაუსის ფორმის ფეხსაცმლის 14 მოდელი ბრენდ პრიმარკმა გამოსცა. წყვილი ფეხსაცმელი 14 ევროდ არის შეფასებული. მოდის კრიტიკოსების თქმით, საახალწლო სეზონისთვის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მოდელი სწორედ მინი მაუსის ფორმის ფეხსაცმელი იქნება, რომელიც ბრჭყვიალად თვლებით არის გაწყობილი. პროდუქტი სოციალურ ქსელშიც დიდი პოპულარობით სარგებლობს, გასაკვირია, მაგრამ როგორც გაირკვა, მოდელი თავდაპირველად იტალიელი დიზაინერის ოსკარ ტაის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციაში გამოჩნდა და მისი თავდაპირველი ღირებულება 420 ევროს შეადგინდა. თუმცა პრიმარკის 14 ევროიანი მოდელი სულაც არ ჩამოუვარდება ზემოთხსენებულს. ბრენდი საომავლოდ ჰარი პოტერის კოლექციის გამოშვებასაც გეგმავს, რაც გულისხმობს მაგიური ქუდების, მანათობელი ბოთლების, ჰოგვარტსის ბალიშებისა და სხვა მსგავსი პროდუქციის რეალიზაციას. სრული კოლექციის შეძენა კი მხოლოდ 156 ევროდ იქნება შესაძლებელი. სპეციალისტებმა 3D პრინტერის გამოყენებით შექმნეს ხელი, რომელიც საუბრის ჟესტების ენაზე თარგმნის საუბარს, მოწყობილობა უერთდება კომპიუტერს და მხოლოდ ამის შემდეგ ასრულებს დაკისრებულ მოვალეობას. სიახლის შემქმნელები მას წარმატებულ პროექტად მიიჩნევენ, თუმცა მისი დამუშავება ჯერ არ დასრულებულა, რადგან ჟესტების ენაში არა მარტო ხელი, არამედ სახის მიმიკაც მონაწილეობს. იმისთვის, რომ სისტემამ გამართულად იმუშაობს, სპეციალისტებს კიდევ ერთი ხელისა და სახის შექმნა სურთ, რომლის შედეგადაც თარგმანი უფრო სრულყოფილი და ადეკვატური იქნება. შესაძლოა სიახლეს დიდი პოპულარობა მოყვეს მედიცინაშიც, სმენის პრობლემის მქონე ადამიანებში კი ის ნამდვილად დამხმარე საშუალება იქნება დამეთანხმებით. ალბათ პრინცი ჯორჯი პირველად წავიდა სკოლაში. პირველ სასწავლო დღეს პატარა პრინცთან ერთად მამა უილიამი იმყოფებოდა, რომელმაც ვაჟიშვილი თომას ბეთერსის სკოლაში პირადად მიიყვანა და დირექტორი ჰელენ ჰასლი გააცნო. კენსინგტონის სასახლემ უკვე გაავრცელა ვიდეო, როგორ მიდის პრინცი სასწავლო დაწესებულებაში. დღეს დილით კემბრიჯის ჰერცოგმა პრინცი ჯორჯი ლონდონში მდებარე სკოლაში თომას ბეთერსი მიიყვანა. სკოლის დირექტორი მათ უდიდებულესობებს კართან შეხვდა და ჯორჯი კლასში მიაცილა. ეს პრინცის პირველი დღეა ახალ კლასში, განაცხადა სასახლის წარმომადგენელმა. პრინცთან ერთად არ იმყოფებოდა მისი მეუღლე კეით მიდლტონმა. ეს მნიშვნელოვანი დღე ორსულობასთან დაკავშირებული ტოქსიკოზის გამო გამოტოვა, თუმცა სწავლის დაწყებამდე კეითი და უილიამი მშობელთა კრებაზე იმყოფებოდნენ და ჯორჯის მომავალი მასწავლებლებიც პირადად გაიცნეს. კომპანია Berry Callebautმა შოკოლადის სრულად ახალი სახეობა გამოუშვა. პროდუქტი მოწითალო ფერითა და განსხვავებული გემოთი გამოირჩევა. ამასთან Berry Callebautში აცხადებენ, რომ შოკოლადის შეფერილობა არ მიუღიათ არც ხელოვნური ინგრედიენტების, არც რომელიმე ხილის შერევით. აღნიშნული შოკოლადი დამზადებულია ეგრეთ წოდებული ლალის კაკოს მარცვლებისგან, ბელგიელი და ფრანგი მეცნიერების უნიკალური ტექნოლოგიით. კომპანიის განცხადებით, მათი ინოვაცია ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც 1920 წელს ნესტლეს მიერ თეთრი შოკოლადის პრეზენტაცია. შოკოლადის სიყვარულით გემოვნებიან ნარატივზე გადავინაცვლოთ და მორიგ სტუმარს უმასპინძლოთ გადაცემაში რამდენიმე წამში. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული.
ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეულის საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ Brazilian Intimates ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალ ანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ გადააჯარდა. Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუდ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუდ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუდ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს $70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან $5 მილიონი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ $40.3 მილიონი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუდ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო $14 მილიონი. ხელფასის სახით $717,211 და ფონდიდან $11.3 მილიონი. 2013 წელს რუდს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. PPP ცენტრის დამფუძნებელი, Spotlight-ის სპიკერი, ჯეპრას უფროსი კონსულტანტი, ჯანდაცვის ჟურნალისტთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და სხვა მრავალი მის აქტიურ სამუშაო გრაფიკში შემეძლია ასე ვთქვა და გავაერთიანო. ნინო სუბელიანი, PPP ცენტრის დამფუძნებელი, სტუმრად ნარატივით. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ჩამონათვალი იყო ვრცელი და პირველი კითხვა რომ არ დავსვა დროის მენეჯმენტზე, არ ვიცი. როგორ ხდება დროის გადანაწილება ნინოს ცხოვრებაში? მოგახსენებთ, პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ ძალიან საინტერესო გადაცემაში. დროის გადანაწილებასთან დაკავშირებით ალბათ ყველას აქვს ეს დიდი გამოწვევა არის, როგორ გადავანაწილოთ დღევანდელ ცხოვრებაში დრო და ყველანი ვართ გადარბენაზე. რაღაცნაირად ვახერხებთ გარკვეული მექანიზმებით. ჩემ შემთხვევაში ეს უმრავლეს შემთხვევაში გამოდის და მივყვები ასე ვთქვათ იმ დინებას, რის საშუალებასაც დრო მაძლევს და ფაქტიურად იმაზე მეტს ვცდილობთ ხოლმე გავაკეთოთ, ვიდრე დრო არის. და ესეც მარტივად გამოგვდის, ნინო? არ არის მარტივი, მაგრამ გამოგვდის. როცა ეჩვევი უკვე ამ რეჟიმს, უკვე მარტივი ხდება. ვფიქრობ, იქამდე მისვლის პროცესი რთულია კი ბატონო, იქამდე დიდი PPP შექმნის ისტორია და არსი. რატომ გადაწყვეტეთ ამ მიმართულებაში საკუთარი თავის გამოცდა? ნინო და რომელი პოზიტიურად, დამdulად გამართლა მთლიანად პროექტი, რა თქმა უნდა, პოზიტიურად ვითარდება თქვენი ნებისმიერი საქმიანობა, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ვაკვირდები, მაგრამ შედეგებზე ვისაუბროთ უკვე. მოგახსენებ, დავიწყებ იქიდან, რომ ჩემი ძირითადი საქმიანობა არის ის, რომ ჯეპრაში ვარ უფროსი კონსულტანტი. ამ საქმიანობამ განაპირობა ის, რომ ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვაკვირდებით, რა ხდება საჯარო სექტორში და კერძო სექტორში. სწორედ ამან განაპირობა, რომ რამდენიმე ადამიანი დავსხედით და ვიფიქრეთ, რომ კარგი და საჭირო დროს სწორი რამ უნდა გაგვეკეთებინა და ეს არის საჯარო კერძო პარტნიორობის ცენტრი, რომელიც ჩვენ დავაარსეთ, ანუ PPP ცენტრი. გამომდინარე შესწავლილი, ასე ვთქვათ, ვითარებისა, გამომდინარე ტრენდისა, რაც დღესდღეობით არის. ანუ ქვეყანა მიყვება, ასე ვთქვათ, იმ საერთაშორისო მიდგომებს, სადაც მრავალმა ქვეყანამ, განვითარებულმა ქვეყანამ გამოსცადა დიდი წარმატება. ეს პრაქტიკა ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. მთავრობა თავის მხრივ სწორ ნაბიჯებს დგამს ამ მიმართულებით, ბიზნეს სექტორთან და მთავრობასთან ამ კუთხით პოპულარიზაცია ამ თემის არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ამან განაპირობა ამ ცენტრის დაარსება, რომელსაც აქვს
მიმართულება, კვლევა, მონიტორინგი, განათლება და ცხადია აქვს ასევე საინფორმაციო პლატფორმა, რომელიც არის PPPG-ზე, ასე ვთქვათ, მოცემული სხვადასხვა რესურსით წარმოდგენილი. რამდენი ხანია რაც ეს ორგანიზაცია არსებობს? 2015-ში შევქმენით და მას შემდეგ წინ დგავთ ნაბიჯებს წინ დგავთ ნაბიჯებს, ვერ ვიტყვი რომ ეხლა ეს არის რაღაცა საოცარი სისწრაფით გადადგმული ნაბიჯები, იმიტომ რომ ადამიანები, ვინც ამ ცენტრში მუშაობთ, ვინც შევქმენით ეს, გვაქვს ბევრი სხვა ძირითადი საქმე, სადაც ვართ როგორც ასე ვთქვათ, თანამშრომლები. სახეზეა მაგალითი. კი ბატონო, ამიტომ ვდგამთ პრინციპში მოვლენების თანმიმდევრულად ვდგამთ ნაბიჯებს. არც ქვეყანა არ არის, ვთქვათ, ჯერ იმ დონეზე, რომ ეს მიმართულება იყოს უფრო მეტად რა ეტაპზეა ახლა წაწეული. ეხლა მონიტორინგის მექანიზმი, ასე ვთქვათ, არსებობს, რომელზეც დიალოგი უნდა გავმართოთ ბიზნესთან და საჯარო სექტორთან. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს მექანიზმი ერთიანად შევიმუშაოთ. ამის გარდა PPP უნი ესე დავარქვით, საჯარო კერძო პარტნიორობის უნივერსიტეტი. ამის სილაბუსი, პროგრამა, ანუ ამ ხრივ უკვე ეს ყველაფერი გავმართეთ, მაგრამ აქაც არის საჭირო დიალოგი განათლების კუთხით, საგანმანათლებლო სექტორთან, ასევე ბიზნესთან და საჯარო უწყებებთან, რადგან თითოეული საჯარო უწყებისთვის მნიშვნელოვანი იქნება მათი თანამშრომლების, ასე ვთქვათ, განვითარება ამ კუთხით, ასევე ბიზნეს სექტორის თანამშრომლების განვითარება ამ კუთხით, რომ შემდგომ ეს მოდელი იმდენად ადეკვატურად განხორციელდეს, როგორც არის გაწერილი და როგორც არის პრაქტიკაში შემუშავებული. შეჩვეული ხართ თქვენ პლატფორმას და სცენას, ეს ნებისმიერ ფრაზაში გეტყობათ და ძალიან მახარებს ასეთი რესპონდენტის მოხდა. დღეს რა თქმა უნდა, ჩემს გადაცემაში სპოტლაიტზე ვისაუბროთ, რა თემებით ინტერესდებოდით და ინტერესდებით ახლა. ხო, სპოტლაიტი იყო ძალიან კარგი გამოწვევა, საინტერესო გამოწვევა ჩემთვის, იმიტომ რომ ჯერთი დიდი პატივი იყო იქ სპიკერად ჩემი წარდგენა და მაშინ როდესაც ვფიქრობდი რა თემა უნდა გამეტანა, ვიფიქრე რომ პრინციპში ანუ ეს არის მარკეტინგული ღონისძიება და მინდოდა რაღაცა განსხვავებული ჩემი პირადი გამოცდილებით და ჩემი ასე ვთქვათ პირადი პრაქტიკა, ჩემი ემოციები, ჩემი რაღაცა თავგადასავალი, აი ეს იყო ჩემი ძირითადი თემა, სადაც პარალელები გავავლე მარკეტინგთან და რომ დავუფიქრდი მართლა გარკვეული პრობლემის დამარცხებაში ის უნარჩვევები, რაც მარკეტინგში, ზოგადად პროექტის მართვაში გამოვიმუშავე, ძალიან დამეხმარა პირადი პრობლემის, ასე ვთქვათ, მოგვარებაში. ეს იყო ჯანმრთელობის პრობლემა, რომელიც თანმიმდევრულად, რაციონალური მიდგომით, საკმაოდ წარმატებით, ასე ვთქვათ, დავამარცხე, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა, ხო? ამ სპოტლაიტის, ანუ სიტყვით გამოსვლის პერიოდში გარდა აი ამისა პარალელები გავავლე სხვა ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, უბრალოდ ასე ვთქვათ, კითხვის ნიშანი დავსვი, რამდენად არსებობს ზღვარი მარკეტინგსა და ეთიკას შორის, იმიტომ რომ აქაც ამაზეც დიდი დოზით დამაფიქრა სწორედ ჯანმრთელობის კუთხით არსებულმა პრობლემამ. ეს გარდამტეხი მომენტია ცხოვრებაში, გეთანხმებით აბსოლუტურად, ძალიან ბევრი რამე სხვანაირად გვეჩვენება და ვხედავთ კიდეც უფრო რეალურად ამ დროს და მეტი ძალად შეიძლება, როგორც ყველა სირთულეს ახლავს შემდეგ უკვე გამარჯვებასთან ერთად. გამოცდილება და წინ გადადგმული ნაბიჯები, ეს არის მნიშვნელოვანი გაკვეთილი ცხოვრებაში, შეგვიძლია ასე დავარქვათ. ნებისმიერი თქვენი მოხსენება ძალიან საინტერესოა, მე ამას არ დავზარდები და არაერთხელ ვიტყვი და კიდევ დაველოდები თქვენს მორიგ ინტერესს და საინტერესოდ ჩამოყალიბებულ ინტერესს, რომელსაც გადმოცემის უნარი უნდა გქონდეს და ეს არაჩვეულებრივად გამოსდით. ნიჭია, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, ეს მიმართულება არის ნიჭი, როდესაც გადმოსცემ იმას, რასაც ვფიქრობ და აძლიერებ ამით სხვას. ცხადია. რას ნიშნავს თქვენთვის ჯეპრა? შეიძლება დავარქვათ მეორე ოჯახი ნინოსთვის. კი, ხო, აი ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ დღის არ ვიცი 9 საათს შეიძლება იქ ვატარებდეთ, ხო? სადაც მუშაობთ. ამიტომ ჩემთვისაც ეს არის ნამდვილად ბანალურად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ მეორე ოჯახი. ხშირად ჩემს ძალიან ახლო მეგობრებს ვერ ვნახულობ იმ დოზით, როგორც მაქვს შეხება ჩემს თანამშრომლებთან. თუმცა კომფორტულად გრძნობთ თავს იქ ძალიან. ძალიან კომფორტულად, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი
კაცრი პოლიტიკის მატარებლის მსხვილი დიდი ორგანიზაცია, ამ კუთხით დიდი გამოცდილება მაქვს ასევე. აქ სხვა ხასიათი აქვს ორგანიზაციას. ჯებრა არის ასე ვთქვათ ძალიან შემოქმედებითი, მრავალი გამოწვევის წინაშე მდგომი, მრავალი საინტერესო პროექტის განმახორციელებელი კომპანია, რომელიც არის კარგი დასაყრდენი ბევრი კლიენტი ორგანიზაციის. რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვადევნებთ თვალსაც და ყურსაც და ვამახვილებთ ყურადღებას ნებისმიერ ჩვენს პროექტში. ნაბიჯებს მიუყვებით შეიძლება ითქვას. ტრენინგებზე გავამახვილოთ ყურადღება. ნინო ძალიან ბევრი საინტერესო ტრენინგი გაქვთ მიღებული კომუნიკაციებში, ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტორებთან ურთიერთობა. რა არის აუცილებელი ინვესტორებთან ურთიერთობისთვის თქვენ? კი ბატონო, ეს ტრენინგები, რაც მე გერმანიაში მივიღე და ძალიან მადლიერი ვარ იმ კომპანიის, სადაც მუშაობდი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი გამოცდილება მომცა და ასევე საგანმანათლებლო კუთხით მნიშვნელოვანი ინვესტიციაც ჩადო ჩემთვის. ეს ტრენინგები, რაც ჰაიდელბერგში გერმანიაში მივიღე, დღესაც ჩემთვის არის, ასე ვთქვათ, კარგი გამოსაყენებელი მასალა, ცოდნა და მექანიკა იმის თუ როგორ მართოთ გარკვეული პროცესები. ინვესტორებთან ურთიერთობის კუთხით რაც შეეხება მე ვიყავი country communication manager, ამიტომ ყველანი მივდიოდით სათავო ოფისში, ასე ვთქვათ, გარკვეულ ტრენინგებზე და ამ დეპარტამენტს ეკუთვნოდა investor relations მიმართულება ასევე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო კორპორატიული კომუნიკაციების კუთხით გაგვევლო როგორი პროცესებია საჭირო, როგორი მექანიკაა საჭირო იმისთვის, რომ ინვესტორებთან ურთიერთობა იყოს იმ სახით წარმართული, რომ კომპანიის პოლიტიკა მათაც ისევე გაითავისონ, როგორც თითოეული თანამშრომელი, რადგან ეს საბოლოო ჯამში გვაძლევს ძალიან კარგ შედეგს ზოგადად კომპანიის იმიჯის ფორმირების კუთხით, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს თქვენი ფრაზები, ნინო, და არ შემიძლია ციტირება არ მოვახდინო, ყველაზე დიდი მიღწევები, ყველაზე დიდი პრობლემების დამარცხება და პრობლემა დაუმარცხებელი არ დამიტოვებიაო, ამბობს ნინო. როგორია ძლიერი ქარის საიდუმლო პრობლემის მოგვარებისას, ასე ვიტყოდი. ისევ და ისევ აქ განმეორდები პრინციპში სპოტლაიტზეც ეს თქვი რა, რაღაცნაირად ის უნარები, რაც გვაქვს ზოგადად პროექტის მართვაში, ძალიან მნიშვნელოვანია პირად ცხოვრებაში. ზუსტად იგივენაირად არა, მაგრამ რაღაც დოზით გამოვიყენოთ. ყოველ შემთხვევაში უნარის გამოყენება ყოველთვის წაგვადგება. ის რომ დაუმარცხებელი არ დამიტოვებია პრობლემა, შეიძლება გამართლებაც არის, მაგრამ დიდი მცდელობა იყო ყოველთვის ამ კუთხით. პრობლემები ყველას გვაქვს, ეს ცხოვრება წარმოუდგენელია ამის გარეშე. საინტერესოა პრობლემის დამარცხების პროცესი. სულ ყველაფერი კარგად ვერ იქნება და რაღაცა გამოწვევები ყოველთვის არსებობს და როდესაც ამას კარგად გადალახავ, მე უფრო მეტი შემართებით აგრძელებს ცხოვრება. ძალა გეცემა, ასე ვთქვათ და მეტი შემართებით აგრძელებს. აბსოლუტურად გეთანხმებით. მორიგინა ბიჯი რა იქნება თქვენს ცხოვრებაში? მე ვიცი რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრებას ახერხებთ. ვცდილობ. მე ვიცი ისიც რომ პირველი მარათონი ნინო სუბელიანის ორგანიზებით მოხდა ჯანსაღი წესის პროპაგანდისტვის ალბათ და დღემდე გრძელდება. კი ბატონო, ეს იყო ჰაიდელბერგ ცემენტის პროექტი და ეს დიდი პასუხისგებლობა, ასე ვთქვათ, ეს პროექტი განსახორციელებლად მომცეს მე, რაც იყო ძალიან დიდი გამოწვევა. პრინციპში ასეთი რთული პროექტი აქამდე სხვა არ მქონია, იმიტომ რომ საქართველოში სადაც ამის კულტურა ნაკლებად არსებობდა, უნდა გვესრუნა, ასე ვთქვათ, მენტალურ ცვლილებაზეც და ეს ყველაფერი მოხერხდა დიდი და ინტენსიური კამპანიით და დღეს პრინციპში ყოველ წელს იმართება ეს მარათონი და არა მარტო ეს მარათონი. და გვეამაყება ეს მარათონიც და არა მხოლოდ ეს მარათონი. ქართველიერი მეტნაკლებად დარბის დღეს უკვე. სამზარეულოსთან რა ხდება ნინოს ურთიერთობაში? სამზარეულო მიყვარს, მაგრამ დრო არ მრჩება. აი თუ რაღაცა უფრო მიყვარს ესეთი ექსპერიმენტების გაკეთება, სადაც ხშირად კრახით მთავრდება ეს ექსპერიმენტები, მაგრამ ხშირად ძალიან კარგი და გემრიელი საჭმელი გამოდის. ამას უკვე ოჯახის წევრებთან მოვიკითხავთ, ხო? ორი არაჩვეულებრივი შვილი ყავს ნინოს, მოვიკითხავთ და დარწმუნებული ვარ პოზიტიურ შედეგსაც მივიღებთ იქიდან და პასუხი იქნება თანხმობის, აუცილებლად გემრიელია დედას მომზადებული საკვები, მაგრამ მორიგნა ბიჭთან დაკავშირებით მე მინდა კიდევ ერთი ფრაზა რომ დაგვიტოვოთ, იმიტომ რომ იმდენ საინტერესო ფრაზებს სხვა ინტერვიუში ვაწყდები თქვენსას და არა მხოლოდ ინტერვიუში სცენაზე, რომელიც უკვე აღნიშნეთ
გააჩნია. მინდა რომ ქალების ნარატივშიც დავტოვოთ ცხადია ის მამოტივირებელი ფრაზა, რომელიც მოგცემს მეტ ძალას. ნინო სუბელიანისთვის ფრაზა, რომელიც აძლიერებს კრიტიკულ მომენტში. შეიძლება ითქვას სირთულის დროს, რომლის გარეშეც არ ხდება არც ერთი ნაბიჯი, ბუნებრივია, როდესაც აქტიური ცხოვრებით ცხოვრობთ. ფრაზა. ყოველთვის ვიყუროთ წინ. დავაკვირდეთ მოვლენებს და ვიმოქმედოთ შესაბამისად. ნამდვილად არ ვიცი ასეა. რამდენად სორია. რაღაცა გამოცდასავით იყო ერთ ქალების ნარატივის არეალში. გამოცდა რომელიც როგორც ყოველთვის კარგად ჩააბარა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო სუბელიანი PPP ცენტრის დამფუძნებელი და არა მხოლოდ მრავალი რეგალიის მატარებელი, რომელსაც სხვა თემებთან დაკავშირებით კიდევ მიმართავს და დარწმუნებული ვარ, თუ კომფორტულად იგრძნო თავი გვესტუმრობა კიდეც. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ხვალ ზუსტად 11 საათზე TV პირველის ეთერში, იგივე სტუდიაში, იგივე აქტუალური და საინტერესო თემებით, რომელიც მეტ мотивაციას და ძალას გუმატებს. დაგველოდეთ, საინტერესო ორშაბათს გისურვებთ. ბედნიერად.